დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და ისეთი აღსანიშნავი თემით ბრუნდებით. დღეს ზუსტად ანუ დღეს 12 მარტს ოღონდ 1919 წელს საქართველოს დამფუძნებელი კრების პირველი სხდომა შედგა და დღეს ვზეიმობთ ამ ღირსშესანიშნავი ფაქტიდან ზუსტად 100 წელიწადს და ეროვნული არქივის საგამოფენო დარბაზში მხოლოდ დღეს არის გამოფენილი იმ სხდომის ამსახველი ფაქტები, ფოტოები, სტენოგრამა და ასე შემდეგ. ჩვენ კი სადაც ხუთი ქალი იყოს ვაჩ შორის ჩვენ ვისაუბრეთ უკვე ამ თემაზე ხედა. ჩვენ დღევანდელი სტუმარი არის დიტო სილაკაძე, ისტორიკოსი. მოგესალმებით დიტო, დიდი მადლობა მობრძანებისთვის და გვითხარით თუ რას ნიშნავს ეს დღეს საქართველოს დამოუკიდებლობის ისტორიაში, რა მნიშვნელობა აქვს? Ну ეს დღე ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის. გამომდინარე იქიდან, რომ ეს იყო პირველი არჩეული საკანონმდებლო ორგანო, რომელიც ქართველებს ოდესმე აურჩევია. და ეს იყო ფაქტობრივად იმ პერიოდის იმ თაობის მთავარი რაღაც დემოკრატიული მონოპოვარი. ეს ის თაობა, რომელიც რამოდენიმე 10 წლების განმავლობაში ებრძოდა ესე იგი მეფის თვითმპყრობელობას, რათა დაემარცხებინა და ჩამოეყალიბებინა დემოკრატიული რეჟიმი. მოხდა რევოლუცია, ნუ რევოლუციას მოყვა საქართველოს დამოუკიდებლობა. მაგრამ მხოლოდ რევოლუცია, მხოლოდ ძველის დაანგრევა არ იყო მათი მიზანი, ბუნებრივია, მათი მიზანი იყო ძველის დაანგრევა და ახლის შექმნა და ამ ახლის შექმნის გზაზე სწორედ მთავარი იყო ეს დამფუძნებელი კრების შექმნა, რომელიც იქნებოდა ხალხის მიერ არჩეული საკანონმდებლო ორგანო და სწორედ აი ხალხის მიერ მინიჭებული ძალაუფლებით იმოქმედებდა შემდეგ ეს ორგანო, დააკომპლექტებდა მთავრობას, მიიღებდა კანონებს და ასე შემდეგ და ამიტომ ამას ელოდნენ, ასე ვთქვათ, დიდი სიხარულით, დიდი ასე ვთქვათ ჩართულობა იყო ამ ხრივ და აი, როდესაც ჩვენ დამოუკიდებლობა გამოაცხადეთ, მაშინ საკანონმდებლო ორგანოს როლს ასრულებდა ეროვნული საბჭო, რომელიც იღებდა კანონებს, ეს იყო წარმომადგენლობითი ორგანო და აი თავიდანვე დაიწყო კანონმდებლობის შექმნა, თუ როგორ უნდა ჩატარებულიყო არჩევნები. და მართლაც აი იმ პერიოდის დემოკრატიის საზომებით ძალიან ასე ვთქვათ დემოკრატიული საკანონმდებლო გარემო იყო არჩევნების ეს არამხოლოდ საკანონმდებლო გარემო, არამედ რეალურადაც წინასაარჩევნო პროცესი და თვითონ არჩევნების პროცესი დემოკრატიულად ჩატარდა და 1919 წლის 12 მარტს გაიხსნა დღევანდელი მოსავლე ახალგაზრდობის სასახლეში ეს ხდომა და ეს იყო საზეიმო ხდომა, იმიტომ რომ ეს იყო ის რაზეც ოცნებობდნენ ესენი 10 წლების განმავლობაში. და პირველი სიტყვა წარმოთქვა და ზოგადად პირველ სხდომას თავმჯდომარეობდა იყო ეს სილიბისტრო ჯიბლაძე, ძველი სოციალ-დემოკრატი და იმდროინდელი დამფუძნებელი კრების ყველაზე უხუცესი წევრი და სწორედ ამ პრინციპით ის იყო ასე ვთქვათ პირველი საზეიმო სხდომის თავმჯდომარე. მის სიტყვები იწყება, რომ მას ცხოვრებაში ძალიან ბევრი ბედნიერი დღე ჰქონია, მაგრამ ასეთი ბედნიერი დღე მას ცხოვრებაში არ გათენებია და აი დადგათ, როდესაც ქართველი ერი რაღაც დავაშკაც რაღაც პოლიტიკური თვალსაზრისით და სულ სხვა ასე ვთქვათ სიმაღლეზე გადავიდა, სულ სხვა დონეზე გადავიდა. თვითონ აი სიტყვა, რომელსაც შემდეგ წარმოთქვამს, არის ძალიან ესეთი საინტერესო და კარგი მაგალითი და ჩვენ შეგვიძლია ეს შევიტანოთ სხვა სხვა პერიოდში წარმოთქმული მნიშვნელოვან სიტყვათა შორის, ხო? Ну ეხა ჩვენთან ეხა ყველაზე ცნობილი სიტყვები, ხო, რომელიც გვახსენდება, ხო, არის დაუშვათ ზურაბჟანია ცნობილი სიტყვა, მე ვარ ქართველი და მასთან მე ვარ ევროპელი. Ну იქ დავით აღმაშენებლის სიტყვა დიდგორის ბრძოლის წინ. Ну ეხა სოფლიოს ორას თუ გადავხედავთ, მარტინ ლუთერ კინგის ცნობილი სიტყვა მე მაქვს ოცნება, დაუშვათ ლინკოლნის სიტყვა გეთსბერგის ბრძოლის წინ. კი, კი, ანუ ეს სიტყვები და მე ვფიქრობ, რომ აი სწორედ აი ასეთი რანგის და მნიშვნელობის სიტყვა არის ეს ჩვენთვის. იმიტომ რომ აი მრავალ მიმართულებას ეხება. ეხება როგორც იმდროინდელ პოლიტიკურ მომენტს, ისე ეხება მომავალს, ისე ეხება საქართველოს დაუშვათ საქართველოს კულტურის და ზოგადად საქართველოს პოლიტიკურ კუთვნილებას, როდესაც ის ამბობს, რომ ჩვენი ადგილი ევროპაშია და ის პირველ რიგში ესალმება დიდ ბრიტანეთს, საფრანგეთს, ამერიკის შეერთებულ შტატებს და შვეიცარიას, ბრიტანეთს როგორც სამშობლოს დემოკრატიისა, საფრანგეთს როგორც სამშობლოს რევოლუციისა და ის იყავით წასულები და მეორე როგორ უცბად მოისწრება ეს სამწუხაროდ და მეორე გამომსვლელი ვინც იყო, ანუ იმ შემთხვევაში იყო პირველი ასე ვთქვათ საზეიმო სიტყვა, ასე იგი სილიბისტრო ჯიბლაძის, შემდეგ აირჩიეს პარლამენტის, ანუ დამფუძნებელი კრების თავმჯდომარე ნიკოლოზ კარლოს შეიძ, რომელიც იმ დროს პარიზში იმყოფებოდა, ესე იგი საზავო კონფერენციაზე იყო ქართული დელეგაციის თავმჯდომარე და აირჩიეს პირველი მოადგილე ალექსანდრე ლომთათიძე. და მეორე სიტყვა იყო ალექსანდრე ლომთათიძის სიტყვა. და მის სიტყვის ერთი ნაწილი არის, რომ ყველამ კარგად გაიგოს და იმახსოვროს, რომ ჩვენ გვინდა მოვშორდეთ აზიას და გავხდეთ ღირსეული წევრი ევროპული ოჯახისა და ჩვენ ამას ხელს ვერავინ ვერ შეგვიშლის. დამოუკიდებლობა ამატებს ერთ რამეს. მე მინდა მიმართო დარბაზში მყოფ კავკასიის სხვა ერების წინამძღოლებს, რომ ბედმა ისტორიამ ჩვენ გვარგუნა მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ როლი და ჩვენ შეგვიძლია როგორც ნათელი მომავალი მომზადოთ ჩვენ ერებს, ასევე დავღუპოთ.
და ამიტომ ჩვენ მათ ნათელმომავალს მომზადებთ ხოლმე იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ ერთმანეთს ხელს ჩავკიდებთ და ისე ვიყოთ, ანუ რეგიონალური თანამშრომლობის კონტექსტში და ძალიან ბევრი რამ ჩანს. თუნდაც აი სილიბის რო ჯიბლაძის სიტყვაში აი სიმბოლურია ის, რომ სასახლეში გამართა, ანუ ყოფილი მეფისნაცვლის სასახლეში გამართა ეს პირველი ხდომა და ის ამბობს, რომ ამ თეთრ დარბაზში ძველად ბევრი შავი საქმე კეთდებოდა და ამჯერად ეხა ჩვენ პირიქით კარგი საქმე უნდა ვაკეთოთ და მოკლედ ეს ჩვენი არამხოლოდ ისტორიული მეხსიერება, რომელიც დაკარგული ქონდა აცრელების განმავლობაში და ნელ-ნელა ცოცხლდება ეხლა, არამედ ბევრი საკითხი, რაზეც იქ საუბრობენ, არის ძალიან თანამედროვე. კი. და დღესაც აქტუალურია. და თანამედროვე იმითაც, რომ მაშინდელ მსოფლიოში ამდენი ქალი პარლამენტარი არ იყო და ხუთი ქალი იყო. მაგრამ აი ძალიან ხშირად ახსენებენ ხოლმე ამ ქალ პარლამენტარებს და აი ჩემი ბალიო უბრალოდ რომ თქვა, რომ ძალიან ვწუხვარ, რომ მაშინ, როდესაც პირველ ყრილობაზე თქვენ ახსენეთ სიტყვით გამომსვლელები, წინასწარ სია იყო შედგენილი სიტყვის გამომსვლელების, კატო მიქელაძემ თავის დროზე თავის სახელი და გვარი ჩაწერა და ხდომის განმავლობაში ის რამდენჯერმე ჩააჩორჩეს და საბოლოოდ კატო მიქელაძეს, რომელიც იყო ну ერთ-ერთი ძალიან გამორჩეული ქართველი ქალი პუბლიცისტი და საზოგადო მოღვაწე და ასე შემდეგ მას სიტყვა არათქმევინეს და მან შემდეგ ის არ იყო დაფუძნებელი კრების წევრი და ნამდვილად არ ეკუთვნოდა იყო ორი პრინციპი ერთი პრინციპი ასაკობრივი პრინციპი ანუ ყველაზე უფროსი რომელიც ხსნის და ასევე პარლამენტის თავმჯდომარე მაგრამ თავმჯდომარე არ იყო და თავმჯდომარის ნაცვლად მისმა პირველმა მოადგილემ ის ნამდვილად ვერ გახსნიდა კატო ამაში ეჭვნამდვილად არ მეპარება მაგრამ ჰქონდა შესაძლებლობა არ ყველაფერი ყველაფერი უნდა გავიგოთ დროის კონტექსტიდან გამომდინარე ხო კი ნამდვილად ის არის პერიოდი როდესაც სულთიცე ჩამოსათვლელი სახელმწიფოები სადაც ქალი პარლამენტარები არსებობენ არათუ პარლამენტარები არსებობენ არამედ ქალებს აქვს საარჩევნო ხმის უფლება. ხმის მიცემის უფლება, გეთანხმებით. რაში ეხება პირველი ხდომას, პრინციპი, რითაც განისაზღვრა, ეხა პირველი ხდომა იყო საზეიმოს ხდომა, სულიყო ორი სიტყვა, ერთი უნდა წარმოეთქვა უხუცეს წევრს, მეორე თავმჯდომარეს, მაგრამ რადგანაც თავმჯდომარე იყო პირველმა მოადგილემ წარმოსვლა, მესამე ნაბიჯი ეს იყო, ესე იგი, დამოუკიდებლობის აქტის დამტკიცება და შემდეგ გადაიღეს სურათები და ასევე ესე კინოქრონიკა, ანუ კინოქრონიკა, მაგრამ დღესდღეობით მხოლოდ ფოტოებია შემორჩენილი. ანუ ვიდეო კადრები არ გვაქვს. ვიდეო კადრების არა, ზოგადად იმპერიოდს ვიდეო კადრები გვაქვს დაახლოებით 1 საათიანი ქრონომეტრაჟით, მაგრამ უმეტესი ნაწილი არ გვაქვს შემორჩენილი, იმიტომ რომ ყველა მნიშვნელოვან ღონისძიებას იღებდნენ. ეს ცნობები გვაქვს, მაგრამ საფცხოროთ კადრები გვაქვს უერთ საათი. აი საფცხოროთ კადრების სიტყვის დასრულების შესაძლებლობა არ მომეცა, მაგრამ არა უშავს. შენც გაიზიარე ფაქტი. არა უშავს, იქნება მომენტი, როდესაც მე ამ ისტორიას კიდევ ერთხელ პირდაპირ შევხედე. უფრო კარგად მოვხვდი. ახლა და თავიდან წვიმა. არა, იყოს მე შემაწყვეთ ეს სიტყვა და აღარ დავასრულებ. გავაგრძელოთ პირველ ხდომაზე. დამფუძნებელი კრების წევრების ბედი საკმაოდ ტრაგიკულად განვითარდა. აი ისევე როგორც ამ ხუთი ქალბატონის რომელიც მაშინ აქტიურად იყო ჩართული. საერთოდ არის ასეთი შეხედულება, რომ თითქოს მათ მიატოვეს ქვეყანა და ასე შემდეგ, მაგრამ ნუ ჯერ ახლა მოდი მივყვეთ ხო, ანუ ქრონოლოგიას რა მოხდა. ქვეყნის მიტოვება გაქცევა, როდესაც ომს დაიწყებენ და გარბი ხარ. იმ პერიოდის სახელმწიფომ იბრძოლა სიცხის ბოლო წვეთამდე, ბოლო რესურსებამდე. და შემდეგ ბოლოს დამფუძნებელმა კრებამ, რომელიც იყო ქართული ხალხის მიერ ესე იგი ყველაზე მაღალი უფლება მოსილება მინიჭებული ორგანო დამფუძნებელმა კრებამ მიიღო გადაწყვეტილება რომ მთავრობის წევრთა და პრეზიდიუმის რაღაც ნაწილს მიენიჭებინა ასე ვთქვათ თავის ფუნქცია და გაეშვა ემიგრაცია შეათა იქიდან ეხელმძღვანოთ ბრძოლისათვის მაგრამ მთავრობის წევრთა დაახლოებით ნახევარი და დამფუძნებელი კრების უმრავლესობა დარჩა საქართველოში რათა აქ იატაკ ქვეშა საქმიან ვეწარმოებინათ და საბჭოთა რეჟიმი დაემხოთ და მართლა ცადეს ახლა 1924 წლამდე სულ აჯანყებები იყო, მერეც რაღაც ამუშავები მიმდინარეობდა, მაგრამ ახლა მეორეა რომ დაამარცხდნენ, ხო? და დამფუძნებელი კრების წევრთა დიდი ნაწილი შეეწირა რეპრესიებს, იქნებოდა ეს 20-იანი წლების თუ შემდეგ უფრო მეტად 30-იანი წლების რეპრესიებს. რა შეიძლება ესე იგი თავმჯდომარეს კარლო ჩხეიძეს მისი ბედი კიდევ უფრო ტრაგიკულია. მართალი ეს რეპრესიებს არ შეეწირა, მაგრამ ემიგრაციაში ყოფნის პერიოდში ჩათვალა, რომ ის უსარგებლო იყო, უკვე ვეღარაფერს ვეღარ უკეთებდა ვერც თავის სამშობლოს, ვერც თავის ოჯახს და მან თავი მოიკლა პური საჭრელი დანით სამწუხაროდ. ამ გამოფენაზე დღეს რაც არის წარმოდგენილი, სტენოგრამა არის საინტერესო, ხო, განსაკუთრებით? სტენოგრამა, კი, სტენოგრამაა საინტერესო. აქ არის ესე იგი დამოუკიდებლობის აქტის ეს ეგზემპლარი, რომელიც დამფუძნებელმა კრებამ მიიღო, ერთი იყო 1826 მაისს მივიღეთ ხო ჩვენ ეს დამოუკიდებლობის აქტი, მაგრამ ქართული ხალხის მიერ არჩეულმა ორგანომ, ხო, აი შემდეგ ასე ვთქვათ, უფრო კანონიერი სახე მისცა, იმიტომ რომ ეს იყო
ხალხის ნების გამომხატველი. კი, 18-26 მაისს გამოაცხადეთ, მივიღეთ აქტი, მაგრამ უკვე აი დაკანონება, ასე ვთქვათ, ხო? ხდება ამის 1919 წლის 12 მარტს საზეიმოს ხდომაზე. ეს აქტი არის თავის ხელმოწერებით. პირველი ხელმოწერა ეკუთვნის ნოე ჟორდანიას, როგორც მთავრობის თავმჯდომარეს. ასევე არის გერბის ორიგინალი, ასევე არის მთავრობის სტანდარტის ორიგინალი. გამოფენილია კონსტიტუცია, რომელიც იყო დამფუძნებელი კრების მიერ მიღებული ყველაზე მთავარი დოკუმენტი. მართალია 21 წლის 21 თებერვალს მივიღეთ და თითქოს ერთ შეხედვით რჩება შტაბეჭდილება, რომ ეს რაღაც მოსწრებაზე იყო თითქოს, მაგრამ რეალობა იყო სხვა, რადგან ამაზე მუშაობდნენ წლების განმავლობაში თითოეულ მუხზე. ეს არ ყოფილა რაღაც ნაუცბათევად მიღებული. ეს იყო დიდი ხნის მუშაობის შემდეგ მიღებული და დროში დაემთხვა ეგრე. მაგრამ მაგასაც რომ თავი დავანებოთ, ის კანონმდებლობა, რაც არსებობდა რესპუბლიკაში, თუნდაც დამფუძნებელ კრებამდე, ხო იყო ეს ეროვნული საბჭო, რომელსაც პარლამენტი სიმბოლურად დაარქვეს, ის ხო იღებდა კანონებს, ხო? ანუ ეს კანონები მთლიანად ამ კონსტიტუციის სულისკვეთებიდან გამომდინარეობდა. ასე რომ ამ კანონებში ასახული არის იმდროინდელი პოლიტიკური ელიტის და ზოგადად ხალხის მისწრაფება, სოფხედველობა და სურვილები. საკმაოდ პროგრესული სურვილები. თვითონ კონსტიტუციაც და ეს ყველა ძალიან პროგრესული იყო იმ დროისთვის. მაგრამ ფაქტობრივად ხოლმე 3 წელი არსება ამ რესპუბლიკამ, ბევრად სხვა ქვეყანაა ვიქნებოდით დღეს აბსოლუტურად სხვა, მე ისე ვფიქრობ. რომ არა ის 70-წლიანი. ხო, ნუ როგორც ტერორი. კი ბატონო, როგორც ანუ ბევრი იმ რესპუბლიკის თავრობის წევრი და ანუ მოვაწე ამბობს, რომ ჩვენ ვიქნებოდით ერთი პატარა კარგი ევროპული სახელმწიფო და მართლაც ყველაფერი ამ გზით მიდიოდა, მაგრამ ნუ სამწუხაროდ ისტორია არის ის, რაც მოხდა. კი, ნამდვილად, იმიტომ რომ ისეთი იდეები, ისეთი შემართება და ენთუზიაზმი ჰქონდათ, რომ მართლა რომ არა ეს 70 წელი, ალბათ სრულიად სხვა ქვეყანა. აბსოლუტურად სხვა გზაზე წავედით. ჩამოყალიბდებოდით. მათ შორის ქალთა უფლებების თვალსაზრისითაც. კი ბატონო. თუნდაც ის, რომ ესეთი ფარული საყოველთაო კენჭისყრა მოხდა პარლამენტის არჩევამდე, ესეც რაღაცნაირად კიდევ ერთი ძალიან კარგი დეტალია იმის დასადასტურებლად, რომ ჩვენ მართლა ვიყავით მაშინ 100 წლის წინ. შეიძლება უფრო ბევრად დემოკრატიული ქვეყანაც კი ვიდრე დღეს. ხო, უბრალოდ ამ 70 წლიანმა რეჟიმმა იგივე ქალთა უფლებების თვალსაზრისით შეცვალა ადამიანებს. ქალთა უფლებები თითქოს რაღაც ქაღალდზე თითქოს პროგრესი იყო, მაგრამ რეალურად ეხა საბჭოთა პერიოდში კი თითქოს რაღაც ერთის მხრივ ლოზუნგიც იყო, ქალების ჩართვა, ესე იგი სხვადასხვა ტიპის სამუშაოებში, მართლაც გახდნენ ქალი ტრაქტორისტები, ქალი მფრინავები და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, მაგრამ სხვა დატვირთვა ჰქონდა და ის საბჭოთა სახელმწიფო ადამიანის უფლებებზე საერთოდ არ იყო მორგებული პირიქით. ადამიანი იყო რაღაც ჭანჭიკი, რაღაც დიდ რაღაც მექანიზმში. მათ უბრალოდ აწყობდათ ქალის რესურსის გამოყენება და ასე დიდი მადლობა დიტო ამ საინტერესო საუბრისთვის და იმ დროის გაცოცხლებისთვის, რაც 100 წლის წინ ზუსტად დღეს ხდებოდა. ძალიან კარგი რა შემონახულია ეს ყველაფერი და დღეს ჩვენ შესაძლებლობა გვაქვს რომ რეალურად ვიხილოთ. დეტალური დოკუმენტაცია არსებობს. ორიგინალები, რა თქმა უნდა. დეტალური დოკუმენტაცია არსებობს თუ როგორ იდგმებოდა თითოეული ნაბიჯი და ასე რომ გვეწვიეთ და აუცილებლად გვეწვიეთ. დიდი მადლობა. მადლობა. დიდი მადლობა. ჩვენ თან კი ახლა